მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე ორქიდეებისა და არამხოლოდ ორქიდეების მოყვარულების არხი. ჩვენ შეძლებს და გვარად ვცდილობთ ხოლმე რომ სხვადასხვა მცენარეებს შევეხოთ. მაგრამ ეხა რასაც ხედავთ თქვენ ეკრანზე, ნამდვილად არ არის მცენარე და თქვენ ალბათ გაგიჩნდათ შეკითხვა რა შუაშია მცენარეები და აი ეს გამაგრილებელი საშუალება. აფხულის საშინლად ცხელი დღეა. მიუხედავად იმისა, რომ ეს მცენარეები დაცული მაქვს პირდაპირ მზის სხივების გავლენისაგან, აგერ ფარდაა ჩამოკიდებული და მე მხოლოდ ორქიდეები არ მაქვს ჩემს კოლექციაში. აქ არის ძალიან ბევრი სხვადასხვა მცენარე, ეს არის მათი მხოლოდ ნაწილი და ვცდილობ, რომ ოთახის ტემპერატურა არ იყოს მაღალი და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი ოთახის ტემპერატურა არის 27-28 გრადუსი. მცენარეებს მაინც უჭირთ. ტემპერატურა არც თუ ისე მაღალია, დღის 10 საათია ეხლა, მაგრამ ეჭვი მაქვს რომ აიწეს. კონდენციონერს არ თავ გასაგები მიზეზების გამო, რომ მცენარეებისთვის ეს მაინდამაინც კარგი არ არის. ამიტომ ერთადერთი რაც შემიძლია გავაკეთო, არის ჰაერის ცირკულაციის შექმნა. დატენიანება უკვე მაქვს გაკეთებული ჩემს მცენარეებთან, მიდგას დამატენიანებელი და ძალიან ბევრი წყლიცავსე ჭურჭელი, მაგრამ ჰაერი არის გაჯერებული, დგას და ამის გამო მცენარეები შეიძლება ჩაიხუტოს. ამიტომ ისევ და ისევ უბრუნდებით ვენტილატორს, ჰაერის ნაწილობრივ გამაგრილებას და ცირკულატორს. მიუხედავად იმისა, რომ ოთახში ჰაერის ტემპერატურა მაღალია, მაინც ქმნის გარკვეულ ვენტილაციას ეს საშუალება და ვენტილატორის გამოყენება უფრო უკეთესია ვიდრე ორპირი, რადგან ორპირის შემთხვევაში ცხელი ჰაერი შემოდის და გარეთ ჰაერის ტემპერატურა უფრო მაღალია ვიდრე ოთახის პირობებში, ამიტომ ფანჯრის გაღება არავითარ შემთხვევაში რეკომენდირებული არ არის. ამიტომაც არის რომ აი ეს ჩვენი ვიდეო, მოკლე ვიდეო, დავიწყეთ ასეთი უცნაური საშუალების დემონსტრირებით. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გაგვიჩნდეს შეკითხვა, რა დაშორებაზე უნდა იყოს ვენტილატორი მცენარეებისაგან. ძალიან ახლოს არ მიდგას, თუ ეხა თქვენ დააკვირდებით, ოდნავ ირხევა მცენარე, ანუ ვენტილაცია არის, როცა ვენტილატორი ბრუნდება, მაგრამ ახლო არ დგას იმის გამო, რომ არ შეიქმნას ორპირის ეფექტი. თქვენც ესე დაიჭირეთ დაშორება, რომ ოდნავ იყოს დაშორებული მცენარეებისაგან ორპირის ეფექტის შეზღუდვის მიზნით. ჩემო მეგობრებო, თუ თქვენ გამოგადგათ ეს რჩევა, ძალიან ძალიან მოხარული ვარ და თქვენც თუ გაგვიზიარებთ თქვენს გამოცდილებას, რას აპირებთ და რას აკეთებთ, როდესაც ჰაერის ტემპერატურა საკმარისზე მაღალია და როდესაც გაქვთ ტროპიკული მცენარეები, რომელთაც ძალიან მაღალი ტემპერატურა არ უყვართ და მცენარეები, რომლებიც ტროპიკულები არ არიან, ჩვეულებრივი მცენარეები არიან, მაგრამ მათაც არ უყვართ ძალიან მაღალი ჰაერის ტემპერატურა და არსებობს რისკი, რომ ეს მცენარეები მოეხუთონ. აქ გემშვიდობებით, ჩემო მეგობრებო, გამოიწერეთ ეს არხი, ეწვიეთ ჩვენს საყვარელ საიტს ყვავილები.gr, სადაც ძალიან ბევრ ინფორმაციას და სასარგებლო ინფორმაციას ნახავთ ყვავილების შესახებ, სხვადასხვა მცენარეების შესახებ და არა მხოლოდ ოთახის მცენარეების შესახებ. ისევ თხოვნა გამოიწეროთ ეს არხი, გაგვიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილება და ასე ერთობლივი ძალისხმევით ეს სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.